როდესაც საუბარია მიჯაჭვულობაზე, აქ უპირველეს ყოვლისა, საერთოდ ნებისმიერი ფორმის ადიქცია არის ავადმყოფური. ნებისმიერი მიჯაჭვულობა ეს არის ავადმყოფური. აი რა აქედან აქამდე არის ნორმა და ამის იქით ამის აქეთ ეს არის გულგრილობა და ეს არის ვთქვათ რაღაცა ავთვისებიანი მფლობელობა. ხო? რომ ყვავილი თუ გიყვარს, შენ იმას არ მოწყვიტავ, ხო? თუ მოწყვიტე, ნიშნავს რომ გინდა. და ფლობ და არა ის რომ მყავს და ზრუნავ, ხო? აი შეიძლება აი მაგალითად მიყვარს და მომწონს, ერთი და იგივე არ არის, ხო? აი ძალიან მიყვარს მე მზესუმზირის კნატაკნუტით ქუჩაში სიარული. ვაიმე ბავშვობაში რაც ასე მივლია ეზოში, ყველაზე ბედნიერი მომენტები იყო ესე რომ აფრქვევ ამ მზესუმზირს, მაგრამ რა არა ესთეტიურია, არ მომწონს. მიყვარს. მაგრამ არ მომწონს. ამიტომ მიყვარს, მაგრამ მზესუმზირის კნატაკნუტით რუსთაველზე არ დავდივარ. ხომ? აი მაგალითად ჭრილობა გაქვს, ხომ? ამ ჭრილობას უვლი. მიდიხარ აფთიაქში, მოგაქვს იხარჯები, ხო რა, გიყვარს ჭრილობა? შენ ზრუნავ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ გიყვარს. ჩვენ ვზრუნავთ, ვთქვათ, გოჭზე, რომელსაც საშობაოდ დავკლავთ. ხო? ანუ ზრუნვა ყოველთვის არ ნიშნავს სიყვარულს, ხო?